Kinorejisorul Levan Anciopardze, mețilat cu tapetini rebarum, dres me tarmul genul cavidat, ce me govreptan eștat, gușin mohta eseti pacti, kino gavșir și ceatar da eseti gapartu e bulis hduma, kino mohoase bihnen da patișe bulebi, sadat argamus hadda acerti ceuri, bordisa, sametul cureu sabciosi, romeltana șuencunda rasagurulia didi pretenziebi. Akidan gamomdinare ჩვენი მოთხოვნა იყო მხოლოდ წილის დაბრუნება აქციონერებისათვის და აი ამაში მონაწილეობა არ მიიღო იმ ცხრა კაცისაგან შემდგარმა ბორდმა კინორეჟისორებმა საერთოდ ეს პრობლემა არ აიწეოდა ეს ბორდი რომ ემსახურებოდეს მართლა ჩვენს მიზნებს ჩვენს ოცნებებს და საერთოდ არ დაისმევოდა ეს საკითხი ჩვენ რო არ ქონებოდა აი აქამდე მიყვანილი ეს ყველაფერი არც ერთ მათგანს არასოდეს არ განუცხადებია რომ წინა ხელისუფლების დროს ჩვენ უკანონოდ და თაღლითურად ჩამოგვერთვა ეს აქციები. მე შემდგომში ვნახე ბატონ ბუბა ხუტივარის გამოსვლა, ის გახლავთ სამეთვალყურიო საბჭოს თავმჯდომარე და თქვენი ერთ-ერთი მინდა მოუწოდო. ბუბა, ცოტა გონს მოდი გენაცვალე, ან დალაგდი, ან რაღაცეები გაიფიქრე და მერე ილაპარაკე, რას ქვია, შენ ამტკიცებ, ესე იგი, რომ ჩვენ აქციონერები არა ვართ, ესე იგი გამოდის, რომ ან ჩვენ ავართ აფერისტები, ან შენ ახარ აფერისტი, ყველაზე დიდი აფერისტი, იმიტომ რომ ის საიდან გახდით, აბა, ის 100%-იანი მეწილეები საიდან გახდით, აბა, რაში გადაიხადა მაშინ ეკონომიკის სამინისტრომ 321,000 თუ არა ჩვენი აქციები. ზოდა დაუკვირდით და გონს მოდით, სანამ დრო არის და ჩვენ კიდევ ერთ რაღაცაში დას კიდევ მზათა ვართ. ჩვენ მზათა ვართ, რომ აი ეს ახალშექმნილი საინიციატივო ჯგუფი დაუჯდეს იმ ცხრაკაციან ბორცს, რომელიც დღეს წყვიტავს როგორ შეფუთონ და როგორ გაყიდონ ქართული ფილმი, ეს არის, ეს არანაირი გონირული ეჭვი არ არის, ეს არის ბრალდება და მე ამ ბრალდებას მე პირადად მევიღებ ჩემ თავზე, რომ ესე მოხდება ეს ყველაფერი, დაუშვეთ ამ ბორცს და გავარჩიოთ თქვენ მართალი. მე მაგალითად ამისი მე ამაზე თანხმობას განვაცხადებდი. მაიკო არეშიძე გააგზელებს თუ შეიძლება. მოგესალმებით. Mă gândeam că mai arușce, s-a inițiativă ჯგუფის ერთ-ერთი წევრი. S-a inițiativă ჯგუფი ჩამოყალიბდა, ვიყავით თავიდან ხუთი ადამიანის შემადგენლობით, გუშინ ამ საერთო საგანგაშო სხდომაზე იქნა დამატებული s-a inițiativă ჯგუფში. Ეს წამოვიდა ინიცირება s-a inițiativă ჯგუფიდან და ამას მოყვა კინემატოგრაფისტების მზაობა. Შემოგვემატნენ წევრები და საინიციატივო ჯგუფი ამჯერად შეადგენს 12 ადამიანის შემადგენლობით არის. Საინიციატივო ჯგუფი პირდაპირ მიმართავს ბატონ კვირიკაშვილს, უმორჩილესად გთხოვთ კიდევ ერთხელ. Და ეს არის არაერთი მცდელობა ჩვენი თხოვნის, არაერთი წერილობითი თხოვნა, არაერთი მომართვა და მოგმართავთ კიდევ ერთხელ. პირადად თქვენ შეხვდეთ საინიციატივო ჯგუფს, მოუსმინოთ ამ ადამიანებს, არ არის აუცილებელი მხოლოდ ერთ მხარეს უსმენდეთ, მოუსმინეთ კინემატოგრაფისტებისგან შემდგარ საინიციატივო ჯგუფს, ძალიან გთხოვთ. Ჩვენ ვართ დაზარალებული ადამიანები წინა მთავრობის და წინა ხელისუფლების მიერ. Წაერთვა ამ ადამიანებს უკანონოდ თაღლითურად თავისი წილი. Უმორჩილესად გთხოვთ, შეხვდეთ საინიციატივო ჯგუფს, მოუსმინოთ და დაუყოვნებლივ მიიღოთ გადაწყვეტილება, რათა აღდგეს სამართლიანობა, რისთვისაც დღევანდელი ხელისუფლება პირველ რიგში მოსულია სახელმწიფო სათავეში. Დიდ მადლობას მოგახსენებთ. გენოცავა. Salam, ძვირფასო საზოგადოება. Თავმოთ შეიძლება ითქვას, რომ გუშინდელი შეხვედრა კინემატოგრაფისტებთან ეს იყო გამოხატულება, გამოხატულება იმ დიდი, ესე იგი, სიმართლისა და იმ წნეხისა, რაც ესე იგი სახელმწიფოდან, მთავრობიდან განვიცდით ყველა ჩვენთაგანი, ანუ ქართული ფილმის თანამშრომლები. Ერთი რაღაცა მინდა გარკვევით იცოდეს საზოგადოება და მიმართავ ეკონომიკის სამინისტროს და ასევე ბატონ ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულად. Ერთი მესამედი წილის მფლობელი იყო ქართული ფილმის თანამშრომლები. Ეს წილი თაღლითური გზით წარმოული იქნა წინა ხელისუფლების მიერ. დღეს თქვენ ხელისუფლება, ქართული ოცნება, ვალდებული ხართ აღასრულოთ ეს სამართლებრივი მომენტი, რომელიც
canonierat, canonierat de gătuit cartofi filmist anasrom leps. Ax xua meti azri arsebos, chuen amaze ese ki sakhmtsipos amaze aranaeri finansuri danakharji arekneba, ese ki arapil finansuri gadakhta ar chirdeba amas, amas chirdeba nakhvar gverdiani teksti da ketili neba, meti arapili ro chuen davrundet chuen zvel satsqits satsqits etapze, kartofi filmist anasromlebi. Aigar cheni konkretuli azri, xua mkhrib, ese ki chuen khedavt ro moguzeb seriozuli brzola, chuen makbzolitsvis uke zatavat absolut, kinematografiste, bima, canați hadese, s-au sahat, dar kide mi-da danate, bit gacno botro, kushin niho, zalean, seriozul, canați hadese, kinematografiste, bisgaro, asebuli, bordi da ișalos. S-a etot ca o cuntez, ich, opi, ceurebi, dan da ișalos, s-a asebuli, bordi. Ce în magas, avasurile de magumatul, evitați, vi picre, da, vi mgelept. Ahamida, ți-l fac adopție, David, țin ți ades. Kinorejisor David Cinzadze. Me agitva qualoferi ert chemaz gamotkva chem pozitsias ra. Ekhla ari shansi ai dis momente ari mosuli sakartveloshi rom teli kveqana imedi gvak ro ragatsa gavaketet telma khalkhma da ese tu ise vaqop tam kveqanas ro rogort rogorme tsivilizerebul kveqanas davamsgavsot ra. Cei poziția ce este, da, copii cu el Adamianis, rar, ciuen, ertaderti, mothovna, rasat meuvert de bia ca umtaures, ezaris, isro, amcuta, saris, ezaris, lebelilu, cartul, filme, aua, coordinat cu el la mertat, ra, isedi, sistema, da, structura, ce am avut calibot, sadat, coveli Adamianis, azarici, kneba, gantualisti, nebuli. Da, ezaris, lebelilu, kneba, coveli Adamianis, da, ma copilos, am sistemam, ra. Amitom akari amazi laparaki, chuen qelas gverdze daudgebit ra, qelas tan vitanamshromlebt, sakhmtsipodan daqebuli da ertaderti chveni motkhovna qela kinematografistis ra aris is ro sheiknes iseti sistema, sadats sashualeba iknema qelam tavisi azri gamokhvas da sauketeso rat sheileba mofikrebuli iqos is gaketdes. Amaze ak laparaki, ars dapirispirebazia laparaki aravisdan arsat ra qvela mertat gavaketot is sakme rats gasaketebelia ra. Da gavaketot subtat, gamchirvalet da gavaketot demokratiulat, civilizerebuli, kveqana avashenot ukve dromovit amisi ra. Da ekhla ez dapirispirebebi, me mgonia, sakhmtsipos arasori midgomebit da mokhmedebit ari gamotsveuli ra. Imito unda dapikrebuliqo ra, ise unda emokhmeda ro ez dapirispireba ar gamotsveuliqo adamianebs shoris ra. Da amitom sakhmtsiponeve chemis azrit ra unda gaaketos is ro mosbos ez dapirispireba mousminos qvela mkhares da sheadginos iseti sistema romelits misaghebi ikneba qva es ari elementaruli logika da 2x2 4 ra amisvis pirlshi unda davondes 13 tsili a es ari da perada chertes ekonomikis ministris aintiativo jgubs ეს არის ჩვენი მოთხოვნა, რომ ეკონომიკის მინისტრი ან მას ვისაც ევალდებ ვიზენას არის ჩაბარებული კინოს საკითხები აუცილებლად შეხვდეს საინციატივო ჯგუფს. Მე უბრალოდ ეს რაღაცას დავამატებდი, როდესაც ადამიანი მართალი ხარ, შენ შეგიძლია 100,000 კაცში და მილიონ კაცში გამოხვიდე და შენი სიმართლე იქადაგო და დააფკისო ის რომ მართალი ხარ. გუშინ არც ერთი წევრი სამეთვალყურეო საბჭოდან არ იმყოფებოდა ამ შეკრებაზე, ვითარც დააფკისეს რომ მათაც შიში ელემენტარულად მართალ ხალხს თვალებში ჩახედონ. ეხლა მინდა რომ მარინა კოლხიდაშვილს გადავწე სიტყვა და მე უკვე მოგესალმებით. Pirul lichim mi-a zălind de dimadloba gadauhado acționerebs romlebats muncesuplebaro viqo sainicetivo jgupis tsevri da rogorc me aseve qoveli tsevli sain am sainicetivo jgupidan tavdauzogovat vizurnebt imistvis rom es chveni tsili romelic ikna ukanonot tsartmeuli kidev ertkhel vimeoreb ukanonot tsartmeuli dagubrundes kartuli filmis tanamshromlebs chven kinoshnikebi vart ჩვენ ვიცით ქართული კინო და ბრედი ქართული ფილმი ამ ადამიანების კისერზეა გადავლილი და ეს სახელი მათ მოიპოვეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქციონერებს და არა მარტო მე ვფიქრობ და ასე უნდა იფიქროს და ალბათ იფიქრებს ახალად არჩეული მთავრობა, რომელიც ახლა ყავს სათავეში, ის გაერკვევა სისწორეში ამბის და დაგვიბრუნებს ამ წილს. ამიტომ გუშინდელ საგანგებო კრებაზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ მიმართოთ პარლამენტში ადამიანის უფლებათა ძაცვის საპარლამენტო კომისიას.
და თუ შესაძლებელია მე წავიკითხავ ტექსტს რომელიც მივიღეთ ამ საგანგებო კრებაზე. ეს მიმართვა არის სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ ეკა ბესელიას. წინა ხელისუფლების მიერ ქართული ფილმის თანამშრომლების საზოგადოების 2868 აქციონერის კანონიერად კუთვნილი და თაღლითურად წართმეული წილის საკითხების შესასწავლად და ქართული ფილმის ბაზაზე დღემდე რიცხული და ასევე დაკარგულ უძრავ ქონებაზე სახელმწიფო ორგანოებისა და თანამდებობის პირების მიერ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სამართლდარღვევების ფაქტების გამოკვლევისა და რეაგირების მიზნისათვის პარლამენტში შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია და პროცედურის დაწყებამდე და დასრულებამდე უმოკლეს დროში ქართულ ფილმში დაუყოვნებლივ გამოცხადდეს მორატორიუმი. ქართულ ფილმში საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე ყოველივე ამ საკითხთან დაკავშირებით არაუგვიანეს ერთი კვირისა შეხვდეთ საინიციატივო ჯგუფს. ქალბატონო ეკა, მოგმართავთ. მთელი აქციონერების სახელის ძალიან გთხოვთ, შეხვდით და გაერკვიეთ ამ მდგომარეობაში თუ როგორ არის დარღვეული 2686 აქციონერის უფლება. მე მინდა ერთი სიტყვა დავამატო, რომ ყველა კანონი არ არის სამართლიანი. სამწუხაროდ პარლამენტის მიერ ბოლო 9 წლის მანძილზე მიღებული კანონების 50%-ზე მეტი არის უსამართლო კანონები, რის საფუძველზეც ხდება ისეთი უკანონობები, რომელიც აიძულებს ადამიანებს პროტესტი გამოთქვან და ეს პროტესტი გაგონილი უნდა იქნეს ჩვენი მთავრობის მხრიდან. იმიტომ რომ ზუსტად ასეთი უსამართლო კანონების მიღების გამო მოხდა აი ამ ქართული ფილმის სააქციო საზოგადოებაში აქციების უკანონოდ წართმევა ხალხისათვის. და ის რაც დღეს ხდება, ეს არის გაგრძელება იმ უკანონო კანონების ცხოვრებისა, რომლის გამოც ადამიანებს უიმედობა და უნდობლობა უჩნდებათ. ჩვენ მოვითხოვთ, რომ შეწყდეს ამ სამართლიანად არჩეული მთავრობის მიერ ამ უკანონო კანონებით არსებობა. და დაადონ ვეტო ამ კანონებს, რათა ადამიანებმა იგრძნონ, რომ კანონი ამ ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს არის სამართლიანი და კანონობს. აი ამის თქმა მინდოდა. ეხლა წავიკითხავ მიმართვას, რომელიც მიღებული იქნა გუშინ, საქართველოს კინემატოგრაფისტების მიმართვა, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, ვიცე-პრემიერს ბატონ გიორგი კერვალიშვილს, კვირიკაშვილს უკაცრავად. სააქციო საზოგადოება ქართულ ფილმში არსებული საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით კინოს სახლში ამა წლის 16 სექტემბერს საქართველოს კინემატოგრაფისტთა საგანგებო შეკრებაზე მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე სამართლიანობის აღდგენის ერთადერთ შესაძლებლობას მოვითხოვთ. მიუხედავად არაერთი მოთხოვნისა კიდევ ერთხელ მოვითხოვთ. გამოიჩინოთ კეთილი ნება და განახორციელოთ წინა ხელისუფლების მიერ სააქციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომლების კანონიერად კუთვნილი და თაღლითურად წართმეული წილის უპირობოდ ერთი კვირის ვადაში დაბრუნება და გადმოცემა და წილის გადმოცემის პროცედურის დასრულებამდე უმოკლეს დროში სააქციო საზოგადოება ქართულ ფილმში დაუყოვნებლივ გამოაცხადოთ მორატორიუმი. გთხოვთ სააქციო საზოგადოება ქართულ ფილმში საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე ყოველი ამ საკითხთან დაკავშირებით არა უგვიანეს 3 დღისა პირადად შეხვდეთ საინიციატივო ჯგუფს. საქართველოს კინემატოგრაფისტთა საგანგებო კრების სახელით საინიციატივო ჯგუფი. გთხოვთ გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ საბოლოოდ თუ კი არ იქნება გათვალისწინებული არც ეს და არც უამრავი ხალხის მოთხოვა, რომლებიც ხედავენ ამ უსამართლო კანონების ცხოვრებას, ხომ ქვეყანისადმი ნდობა დაიკარგება. თუ შეიძლება მე ეს დავამატებ, ჩვენ ვინც გვიყურებს, ეხლა მე მიმართავ ჩემ ზურფას ტელემაყურებელს, გვეკარგება ქართული ფილმი, თავზე გვენგრევა მთლიანად.
ეს ყველაფერი ხდება იმ საიდანღაც არჩეული 9 წევრის მეშვეობით. ჩვენ არა ვართ მეამიტი ხალხი, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს დანიშნულები არიან სპეციალურად იმისათვის, რომ ჩაედინონ ეს ქმედება, თორე ჩვენ ისიც ძალიან კარგად ვიცით, რა დგას ამ ხალხის უკან, ამ ხალხის უკან დგას სიბნელე და უკუნეთი სიბნელე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ დღეს მოერევით ამ დევს, მაგრამ ხვალ შეიძლება სხვა ცხრა თავი ამოუვიდეს აი ბაღბაღ დევს, რასაც ქვია საერთოდ აი ეს ძველი ნაციონალური მოძრაობის გადმონაშთი ვიღაცეები. ჩვენ ვაცხადებთ საგანგებო მდგომარეობას, ჩვენ ვაცხადებთ, რომ ჩვენ კარგავთ ქართულ ფილმს, ყველაფერი არის გამზადებული იმისათვის, რომ გაიყიდოს და აღარ ქონდეს ქართველ ადამიანს, საერთოდ საქართველოს აღარ ქონდეს აი ბრენდი, რასაც ქართული ფილმი ქვია. ამიტომ ხიზლად ქართველებო, ძალიან ვთხოვთ, გვერდში დაგვიდექით, ძალიან ვთხოვთ, შეგაწუხოთ ამ პრობლემამ, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენი პრობლემა, კინოში მოღვაწეთა პრობლემა არ არის. ჩვენ ყველა ამ ფილმებზე ვართ გაზრდილი და ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა ამ ფილმებზე უნდა გაიარონ მთელი თავისი ცოდნა. დიდი მადლობა. ერთი კვირის შემდეგ დანიშნულია უკვე შემდეგი საგანგებო სხდომა, ზუსტად ერთი კვირის თავზე, რავადაც აქვს მიცემული ეკონომიკის სამინისტროს ამ მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უკვე დავიწყებთ უკიდურეს და რადიკალურ ზომებს მიმართავთ და ეს არ იქნება ერთი და ორი ადამიანი, ეს არ იქნება მხოლოდ საინიციატივო ჯგუფი. შიმშილობა უკიდურესი ზომა, შიმშილობამდე სხვა ბევრი ეტაპია კიდევ გასავლელი და თუ საჭირო იქნა ქართული ფილმის გადასარჩენად, მაგაზეც მზად ვართ. ანუ ჩვენ გადავდივართ შეკრებების რეჟიმში. შეკრებების და დიალოგის რეჟიმში გადავდივართ, მზად ვართ შევხვდეთ ყველას, ნებისმიერს, გავმართოთ დიალოგი, ოღონდ იყოს მიღწეული შედეგი. ჩვენ არავის არ ვემუქრებით, ჩვენ მზად ვართ იმისთვისაც კი, რომ შევხვდეთ აი 9 კაცს, რომ დავჯდეთ და გავერკვეთ ერთხელ და სამუდამოდ რა უნდათ იმათ და რა გვინდა ჩვენ. ჩვენ ყველაფრისათვის ზარდა. თუმცა ეს 9 კაცი არ არის ამის გადამწყვეტუნარიანი, ამის გადამწყვეტუნარიანია მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკის სამინისტრო და ბატონი მინისტრი. ქალბატონი ქეთი ჩვენ საინიციატივო ჯგუფშია სხვათა შორის. კი ბატონო. ძალიან აწეწილ-დაწეწილი ქვეყანა დაგვიწოვეს, შენ შემოგევლე, ძალიან აწეწილ-დაწეწილი ქვეყანა დაგვიწოვეს. ეს ყველაფერი ხდება მიზანმიმართულად იმისათვის, რომ ერთ პრობლემას თავიდან ბოლომდე ვერ მიხედო, იმიტომ რომ ყველგან არის, ჩვენ ძალიან კარგად გვგრძნობთ ამას. ამიტომ ჩვენ ვერ ვიძახით კონკრეტულად საყვედურს, ვერც ბატონ პრემიერზე, ვერც, ძალიან კარგად ვხედავ ჩვენ ამას, მაგრამ რასაკვირველია, ჩვენ იმასაც ვხედავთ, რომ ვიღაც ვიღაცები სპეციალურად ამღრევენ წყალს და ცდილობენ, რომ აი ამ ღრიე წყალში დაიჭირონ თევზი. აქ ერთ მომენტზე არის ხაზი გასასმელი და რომ ესე იგი გუშინ თვითონ ბუბახოტივარის განცხადება აბსოლუტურად მეტყველებდა იმას, რომ მათი დაინტერესება არანაირი არ არის, რომ ქართული ფილმის თანაშრომლებს ის წილი დაუბრუნდეს, რომელიც თაღლითურად იქნა წარმოთქმული. არანაირი დაინტერესება არ აქვს. ანუ ბორჯში არსებულ უმრავლესობის დაინტერესება არის ეს მდგომარეობა შენარჩუნდეს ბოლომდე და ესე იგი განახორციელონ ქართული ფილმის შეფუთვა მომავალი გაყიდვისთვის. ეგ არის მაგათი დაინტერესება, თორე ბორჯში ყველა კინემატოგრაფისტია რეჟისორები. მე მაქვს უმრავლესობაზე საუბარი, ყველაზე არა. ხო გეუბნებით, ბორჯში არსებული უმრავლესობა. ხო, ამის მაგაზეც არსებობს გონივრული ეჭვები ყოველ შემთხვევაში. ამიტომ როცა არსებობს აბსოლუტური რეალური დამოკიდებულება იმისა, რომ ესე იგი არ იზიარებენ ქართული ფილმის თანამშრომლების ალს წილის დაბრუნებაზე დაკავშირებით და ამას წარმოადგენს ბორდის უმრავლესობა, ის ბორდი უნდა დაიშალოს. ჩვენ ყველაფერი ვიცით რა, ყველაფერი ვიცით და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ გონს მოეგონ. ჩვენ ყველაფერი ვიცით. მადლობთ. მადლობთ.
ამაზე მეტი